გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ნამდვილი ამბავი, ძველი კომუნისტური დროინდელი ამბავი. 4 ძმაკაცი არის მეგობარი, მიდიან და სასვენებლად სოხუმში, ზღვაზე რაღაცა იქით ხო და ჩაჯდები ვარ მატარებელში, მიყვებიან და ემატარებელი კუპეები ხო იყო და ამ კუპეებში 2 საათულიანი საწოლები იყო და ამოაჩევენ ცარიელი კუპეს და ამძილა სართულის ძილა იმაზე არავინ არ იყო და ეგონათ რომ ცარიელი იყო და სინამდვილეში ზემოთ ერთ კაცი ძინებიათ. ამათმა არ იციან. დაჟდნენ ახლა და გზავრობენ მიდიან გზაში და მოწყინდებათ ახლა ეს გზავრობა. მოდი გევერთოთ პატარა რაღაცა ვითამაშოთ კარტსა მეიღებენ და თამაშობენ ჯოკერს და ოიც და ამ ჯოკერის თამაში რაც მოყვება წავა იქ ხმაური ყაყანი ის რაღაცა ხო და ამჟამად ერთ კაცს ძინავს და გადმოყავს თავს ახლა დიდი თავი აქვს ფიზიკურად ასე გადმოყო თავი ხო და რა იყო თუ რას ხმაურავ თუ რას ყაყანავ თუ აქ ძინავს მეორე და შვიდათ იყავი თუ რა იყო თუ თქვენო ხო და შებრუნა და გააგზელა ძიო და ესენი ახლა ქვეშიდან შეჩერებიან ხო და ცოტა შეშინებულებივით არიან ხო და გააგზელეს თამაში წყნარად არიან ახლა და ჩუმად ახლა თამაშობენ ახლა გადის რო თამაში დაამთავრეს საუბრობენ რაღაცა ჩუმად წყნარად არიან და ბოლო ზემოთ ვინც იყო ახლა იმან გამეიღვიძა ხო და ჩამოდის დაბლა ახლა ჩამოვა დაბლა და შეხედავენ ვინ არის შეხედავენ ჯუჯა კაცი არის დიდი თავი აქვს ფიზიკურად ხო და შეხედავენ და ეს იყო ეხლა რო გვიყურა და შევაშინო ამა შევაშინე ეს იყო